მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო. აი ეს ტარო. აი ეს ტარო. ასე თემაზე, ღამის ფიქრები. თქვენი სინანული, დანაშაულის გრძნობა, მომავლის იმედი, ტაროს პროგნოზი ბედნიერ მომავალზე. ნახუთაბა, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო, თქვენს განცდებს, თქვენს ფიქრებს, თქვენს მომავალზე ფიქრებს, იმედებს და რწმენას. ნახოთ. და აგრეთვე სამყაროს თანადგომას და დახმარებას, რომ ბედნიერი მომავალი ქონდეთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც დაჟღერდება ეს ინფორმაცია. ნახოთ, ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი, თქვენ ეხლა, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? მეორე, განცდები, თქვენი განცდები, როგორ ხედავს ამ განცდებს? ნახოთება. მეორე. მესამე, წარსულის ბარიერები, წარსულის დაბრკოლებები. რა გადახდათ, რა იყო ეს, რა სახის ბარიერები იყო? მეოთხე, ხელშემწყობი ენერგიები. მეხუთე, ოცნების ასრულება და თქვენ ამ ფიქრებში. მეექვსე, ბედნიერი მომავალი. ბედნიერი მომავალი, პირველი, თქვენ ეხლა, ფიქრები. სხვათაშორის ვსაუბრობთ ჩვენ ფიქრებზე, ღამის ფიქრებზე, თქვენი სინანული, დანაშაულის გრძნობა, მომავლის იმედი და ასე შემდეგ. შინაგანი ხმა, თქვენი ფიქრები და ისიც რა არის, იმდენად ბევრი რამე გადაგხდათ თავს, რომ თქვენს თავს ეკითხებით უკვე დროა, რომ რაღაც ბედნიერება ჩემს ცხოვრებაშიც მოვიდეს და იქნება კიდევაც ბედნიერება. იქნება აუცილებლად, აი ამ არკანით რომ დაიწყო ეს გაშლა, აუცილებლად იქნება ბედნიერება. მეორე, განცდები თქვენი. თქვენი განცდები. არის განცდები, რაღაც შემოჭრილობა, თითქოს ბორკილებივით გადევთ რაღაც სიმძიმე. თითქოს რაღაცის გაკეთება გინდათ, რაღაც ნაბიჯების გადადგმა გინდათ, მაგრამ ფიქრებს რა ვუყოთ, რა გავაკეთოთ, რომ ფიქრები მოდის თავში, ხო? ამიტომ უნდა ვაკონტროლოთ ჩვენი ფიქრები. აიღეთ პასტა და ფურცელი და ჩამოწერეთ თქვენი ფიქრები. აქეთ მხარეს ჩამოწერეთ პოზიტიური დადებითი ფიქრები. მეორე მხარეს ჩამოწერეთ უარყოფითი ფიქრები. და მთელი დღე, აი აკონტროლეთ თქვენი ფიქრები, როდის რა ფიქრი მოგივათ თავში. და დაწერეთ. აი მე ახლა ამის გაკეთების დროს მომივიდა აი ეს თავში და დაწერეთ მაგათ პოზიტიურ რიგში. მერე თქვათ კიდე რაღაცას საქმეს აკეთებთ, ხო? მერე მოგივიდათ თავში რაღაც უარყოფითი აზრი. ისიც ჩამოწერეთ, ეს უკვე ნეგატივის რიგში ჩამოწერეთ. და ესე მთელი დღის განმავლობაში თქვენი ფიქრები აკონტროლეთ და ამის მიხედვით ეს გადაიტანეთ ფურცელზე. პოზიტიური ფიქრები პოზიტივის რიგში ჩამოწერეთ, ნეგატიური ფიქრები ნეგატივის ფიქრში. დღის ბოლოს გადახედეთ ამ რიგებს, ამ ორ რიგს. გადახედეთ და დაინახავთ თქვენ, რომ ნეგატიური ფიქრები გაცილებით უფრო მეტია. და კონცენტრირდით აი ამ ფიქრებზე, აი ამ აზრებზე კონცენტრირდით. ვიზე ფიქრობთ, რატო ფიქრობთ, საიდან მოდის ეს ფიქრი. გადაამუშავეთ ეს ფიქრები, გესმით, გადაამუშავეთ. და ეცადეთ, რომ დატოვოთ წარსულში, გაანეიტრალოთ, გესმით, აი ყურადღება არ მიაქვს, მის მათი მნიშვნელოვანება დააგდეთ. ხომ ხვდებით, აი ჟარგონულად რო ვთქვათ, დაიკიდოთ, ან როგორ გითხრათ, ზურგი შეაქციეთ, აი რაღაცნაირად დააგდეთ აი ამ ფიქრების, ამ უარყოფითი ფიქრების მნიშვნელოვანება. შემდეგ სად გავჩერდით მეორე. მესამე, წარსულის ბარიერები. ნახოთ აბა, წარსულის ბარიერები. რა თქმა უნდა, იყო წარსულის ბარიერები, ჩემო კარგო. რაღაც მანტიაში გახვეული ხართ თქვენ, აი როგორც მაჯლაჯუნასავით არის შემოხვეული ისე თქვენზე და სათნოსული, რომელიც
დაცულია აი ამ რაღაცა მაჯლაჯუნა მაში რა ქვია შემოსასხამში ხედავთ აი ეს და თქვენ კი შოაში ხართ შეშინებული შეშინებული რომელიც ადამიანი რომელიც გადარჩა რომელიც გადარჩა აი ამ წარსულის ქარტეხილისაგან შეიძლება ჭაობიდანაც ამოვიდა ისე რომ გადარჩენილი მოკლედ რა სამყარომ ინება თქვენი გადარჩენა და დღეს ხართ და დღეს თქვენთვის გრძელდება ცხოვრება მაგრამ რა ვუყოთ ფიქრებს და მოგონებებს რა ვუყოთ და ფურცელზე გადავიტანოთ ფურცელზე გადავხედოთ მადლობა ვუთხრათ სამყაროს რომ გადარჩით მშვიდობიანად და მიიღეთ აი ეს გამოცდილება როგორც თქვენი გადამრჩენელი გაკვეთილი სიბრძნე რომელიც გამოგიგზავნათ სამყარომ თქვენ იმისათვის რომ სულიერად გაძლიერებულიყავით მეოთხე ხელშემწყობი ენერგიები ოო რა მაგარია ხელშემწყობი ენერგიები თქვენ მიუხედავად იმისა რომ აი ასეთი სუფთასულის ადამიანი იყავით თქვენ და გამოიარეთ აი ეს დაბრკოლებები თქვენში არის მეამბოხესული მე ამ სწორედ აი ამან გადაგარჩინათ თქვენ ამ სიცოცხლის წყურვილმა სიცოცხლის სურვილმა აი ამან გადაგარჩინათ თქვენ სიმართლის სამართლიანობამ გადაგარჩინათ თქვენ აწყვიტეთ აი ეს ბორკილები გაწყვიტეთ და მაინც თქვენი თქვით თქვენი სათქმელი სხვა თუ არაფერი გადარჩით გადალახეთ ეს ბარიერები და მოხვედით აქამდე ძალიან კარგი ხელში გიჭირავთ ცეცხლი ცეცხლი არის ყველაზე ძლიერი ენერგია რომელიც სვავს ყველანაირ ნეგატივს აი ამ ენერგიებით დაწვით თქვენ ყველანაირი ნეგატიური ენერგიები თქვენში არის ძალიან დიდი პოტენციალი შესაძლებლობების იცით თქვენ გიგუცნიათ ეს დაფიქრებულ ხართ ამაზე რომ თქვენში არის ძალიან ისეთი ძლიერი ენერგიები შეიძლება ფიზიკურად არ იყოთ ძლიერი მაგრამ შინაგანად სული თქვენი სული არის ძალიან ძლიერი მეხუთე ოცნების ასრულება და თქვენ ამ ფიქრებში. ოცნების ასრულება. თქვენ მიყევით ცხოვრების დინებას. სამყაროს ძალიან უყვარხართ თქვენ. აქ ჩანხართ როგორც აი მინდობილი ხართ ცხოვრებას, იცით, იმენა დაღლილი. ნუ აი ბრძოლას, ნუ აზრი აღარ აქვს, რაც იბრძოლეთ ის უკვე საკმარისია, მოხვედით აქამდე. გაძლიერებული ამ განსაცდელებით და გაკვეთილი სამყაროს მიერი გაკვეთილით გაძლიერებული ძალიან გაძლიერებული მენტალურად და სულიერად და ის ხა დაგშენიათ რომ თქვენ უკვე მიყვეთ დინებას რა თქმა უნდა გონივრულად და აზრიანად გადადგათ ნაბიჯები იმას არ ვამბობ რომ ბრმად იაროთ თქვენ უკვე აღარ შეგეშლებათ იმდენი რამდენიც ადრე გეშლებოდათ ეს არის სამყაროს თანადგომა, სამყაროს დახმარებით თქვენ უკვე ხართ გაძლიერებული. შემდეგ მეექვსე. მეექვსე ბედნიერი მომავალი. აი ნახეთ. ბედნიერი მომავალი. შვიდი, გაწონასწორებული, ჰარმონიზირებული, წყნარი. ამიდიც როგორი წყნარია. ნახეთ, როგორი ბუნება. ასეთივე თქვენი განწყობაც. თქვენიც ასეთივე განწყობა მიმყოლი დამყოლი რომ ღებულობთ უკვე აი ამ სიწყნარეს იცით ჰარმონიას მონატრებული ჰარმონიულ ცხოვრებას მონატრებული ადამიანი შვიდ ცხოვრებას მონატრებული ადამიანი აი ნახეთ ყვავილობა ეს არის რვიანი ციფრი, ეს არის კოსმოსის და დედამიწის ენერგიების შეერთება. თქვენი ბედნიერება არის აი ამაში, რომ თქვენი ჰარმონიული ცხოვრება რაღაც პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ძალიან ისეთი მშვიდი, წყნარი, გაწონასწორებული და სტაბილური. მოდით ნახოთ ახლა მომავალს როგორ ხედავს, აი თუნდაც უახლოვესი სამი თვე ვნახოთ. უახლოვესი სამი თვე. დიდი ენერგიები ჩანს, დიდი მისწრაფება ჩანს და დიდი სურვილი, რომ რაღაც თითქოს დაიტვირთოთ შემოქმედებითად, რაღაცა გააკეთოთ, რაღაცა კარგი,
კარგით გინდათ დაიტვირთოთ, კარგი საქმის კეთება გინდათ, რაღაცის შექმნა გინდათ, აშკარად. აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ თქვენ მომავალი? Რას მოგიტანთ? აი, ჩემო კარგო, ყოფილიყავით დალოცვილი, ჩემო კარგო ადამიანო, ვინც ხარ თქვენ და ვიზითაც რეზონირდა ახლა, რასაც მე ვამბობ, უпросторат таро амбопс და მე თქვენ გადმოგცემთ ამ ინფორმაციას. ისევ და ისევ ჩანს თქვენსა და სამყაროს შორის ურთიერთგაგება, თანადგომა. შეიძლება თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდეს ადამიანი, რომელთან ერთადაც გაატარებთ ძალიან ისეთ მნიშვნელოვან თქვენი ცხოვრების ძალიან მნიშვნელოვან პერიოდს. ეს არის ჰარმონიული პერიოდი, ეს არის სიმშვიდის პერიოდი, ეს არის გაწონასწორებულობის პერიოდი. არ დაგავწყდეთ მადლიერების გამოთქმას სამყაროს მიმართ ყოველი წარმატების შემთხვევაში, ყოველი აი იგრძნობთ თუ არა რომ რაღაცა კარგი ხდება თქვენ ცხოვრებაში, ხო ღმერთს მადლობა უთხარით, სამყაროს მადლობა უთხარით ყველაფერ ამისთვის. სამყაროს მადლობა უთხარით ის იმ სიმშვიდისთვის, რაც დამკვიდრდება თქვენ ცხოვრებაში, გესმით? ყველაფრისთვის უთხარით მადლობა, რომ ხართ ჯამრთელი, რომ შეგიძლიათ მოძრაობა, რომ შეგიძლიათ ლაპარაკი, ყველაფრისთვის აბსოლუტურად, რადგანაც კოსმიური ენერგიების გარეშე, რომელიც შემოდის ყოველ წუთიერად, ყოველ წამიერად და ჩვენ ვართ ასე ვთქვათ ამ ენერგიული ძაფებით, ენერგეტიკული ძაფებით მიბმული კოსმოსზე. აი ამისთვის მადლობა უნდა უთხრათ სამყაროს. თუ გაწყდა ეს ძაფები, ადამიანის სიცოცხლეც მთავრდება. ამიტომ სამყაროს ღმერთს მადლობა უნდა უთხრათ ჩვენ აი ამ ენერგიებისთვის, ამ თანადგომისთვის და სამყაროდან ამ ფარველობისთვის, ყველაფრისთვის, იმ მადლისთვის, რასაც ჩვენ გვაძლევს ყოველდღიურად, ყოველწუთიერად. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ოშო ზენტაროს ინფორმაცია და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. ღამის ფიქრები. Ну, ღამის ფიქრები რა, საერთოდ ფიქრობთ თქვენ ამაზე? ფიქრობთ თქვენ სინანულზე, რასაც თქვენ ნანობთ, წარსულის ფიქრები, დანაშაულის გრძნობა, მომავლის იმედი და გადმოგეცით, მოგაწოდეთ ტაროს პროგნოზი ბედნიერ მომავალზე, რომელიც მართლაც ჩანს, აი აქ რომ მართლაც ბედნიერი და ჰარმონიზირებული მომავალი გემოთებათ. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენივე ჩართულობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა გქონოდეთ. ის ფარველობა გქონოდეთ მომავალ შეხვედრამდე, აი ამ შვენიერი ინფორმაციით. მომავალ შეხვედრამდე.